BMG სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ინფორმაციით სამთავრობო პროგრამა შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში 14,000-ზე მეტი სამუშაო ადგილია შექმნილი. სააგენტოში ამბობენ, რომ დასაქმებულთა რაოდენობის მიხედვით მოწინავე რეგიონები კახეთი, სამეგრელო და შიდა-ქართლია. სულ ჯამში 170 ახალი საწარმო შეიქმნა. მანდვე შეგვიძლია ამოვიკითხოთ ესეთი ინფორმაცია, რომ ამ პროექტების ჯამური ღირებულება 282 მილიონს აჭარბებს, შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში კი 1,100 მილიონის და 258 მილიონი დოლარის სესხია გაცემული. შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტია, რომელიც 2013 წელს დაიწყო. ამოვიკითხეთ ბიუჯეტშიც პროექტში, ჯერჯერობით სახელმწიფო ბიუჯეტისა, ეს ყველაფერი გრძელდება მომავალი წლის ბიუჯეტში და პროექტით გათვალისწინებული არის 59 მილიონი ლარი. პროექტი დანერგე მომავალის მენეჯერი მარიამ მეკოშკიშვილი არის ჩვენთან ერთად. მარიამ, დილამშვიდობის, დიდი მადლობა და ჩვენთან ერთად არის ტრადიციულად, როცა არის თბილისში და საქართველოში ან არ არის ჩირინას ქარხანაში და ახერხებს მოსვლას რევაზ ვაშაკიძე, ჩირინას დამფუძნებელი, მადლობა მას დროისთვის და მობრძანებისთვის. ეს არის ოფიციალური ინტრო ამ შემთხვევაში, რაც ჩვენ გავაკეთეთ, მარიამ, 2013 წლიდან მოყოლებული. 59 მილიონი ლარი, რომელიც არის გათვალისწინებული. არის თუ არა ნაფიქრი უკვე, რას და როგორ გეგმავს თლიანად პროექტის მესვეურები და რა მიმართულებით აპირებთ წასვლას. თქვენ ახლა თავიდან საუბარში აღნიშნეთ ეს თქვათ პროგრამა შეღავათიანი აგროკრედიტი დანერგე მომავალი სხვა არც. კი, მე გახლავთ პროგრამა დანერგე მომავალის ხელმძღვანელი. ჩემი პროექტის ჭრილში რაც შემიძლიათ გიპასუხოთ, კონდათ ამაზე, ანუ თქვათ თქვენ ტელევიზიაშიც კითხვა თუ ასე თქვათ, უკვე რა შედეგები მივიღეთ. იქ შედეგები რაც იყო, ეს ვაჩვენეთ მაყურებელს. ამ ნაწილში გარკვეული თანხები გაწერილი არის, მაგრამ ჯერ არ გვაქვს ინფორმაცია ჯამურად 29 მილიონ ლარს აღემატება სახელმწიფო დაფინანსება ჯამურად პროგრამა დანერგე მომავლის ფარგლებში. დაწყებიდან დღემდე. 2015 წელს დავიწყეთ, ასე ვთქვათ, პროგრამა ინტენსიურად ბაღების გაშენება, ანუ გაზაფხულზე დაიწყო და შემოდგომი 2015 წლის შემოდგომიდან ხდება ბაღების აქტიური გაშენება. უნდა აღვნიშნო ისიც, რომ გაშენებული ბაღებიდან მეტი წილი მოდის, ასე ვთქვათ, კაკალზე, რაც მოგეხსენებათ ხმოიარობაში შედის, ასე ვთქვათ, ჭირდება გარკვეული პერიოდი, 4-5 წლის მერე იძლევა, ასე ვთქვათ, მოსავალს. აქედან გამომდინარე, რაიმე კონკრეტულ დღის მდგომარეობით, ასე ვთქვათ, მიღწეულ შედეგებზე საუბარი ზედმეტი არის, ну ცოტა ნაადრევი არის, თუმცა მომავალი წლიდან 2020 წლიდან აქტიურად შესაძლებელი იქნება, რომ უკვე დავინახოთ შედეგები. 5500 ჰექტარზე არის ეს ახალი ბაღები, ინტენსიური ბაღები გაშენებული, რომელიც როგორც ასე ვთქვათ, ენერგებით თანადაფინანსებაში მოხდა სახელმწიფოს მხრიდან, ასევე წვეთოვანი სარწყავი სისტემის მონტაჟის ღირებულების თანხების დაფინანსებული არის და როგორც პროექტის ხელმძღვანელი 2019 წლისთვის ბიუჯეტიდან არის თუ არა უკვე იდენტიფიცირებული დანერგე მომავალი რა თანხის ათვისებას გეგმავს? არა, ეს ყოველწლიურად პროექტის ბიუჯეტი ყოველწლიურად მტკიცდება ჯერჯერობით, ну ასე ანუ ვიდრე აგრეგირებული ბიუჯეტი არ დამტკიცდება და მე ხდება ჩაშლა უკვე რა არის. დღეს მდგომარეობით ვერ გეტყვის თუ რა, თუმცა რა თქმა უნდა გაათვლები გვაქვს და მე მაქვს ინფორმაცია, მაგრამ აბიცი ხა ეს ინფორმაცია რამდენად შემიძლია თქვენ გამდე ჯერ დამტკიცებული არ არის, რომ გავასაჯარავო, მაგრამ ну ყოველ შემთხვევაში დღეს მდგომარეობით პროგრამა გრძელდება აქტიურად, დავამატეთ კენკროვანების კომპონენტიც, რომელიც ანუ ისწინებს აქტიურად 100%-ით კენკროვანი კულტურების დაფინანსებას. მოსაოდნელ შედეგებს რაც შეეხება, დაახლოებით 150 მილიონი დამატებიდან ლარი უნდა მივიღოთ ქვეყნის მასშტაბით აღნიშნული გაშენებული ბაღებიდან, 150 მილიონი ლარია, როცა სახელმწიფოს მივიღოთ თუ ბენეფიციარებმა მიიღონ, თუ გადასახადების ჯამურად აღნიშნულ ბაღებში შემოსავალი დამატებით 150 მილიონი ლარის ოდენობით, ესეც დამყარებული არის, რაც შეიძლება ვთქვათ, პესიმისტურ გათვლებზე. სავარაუდოდ თარიღი რა არის ამ 150 მილიონის? აი, საიდან სადამდე? 2025 წლისთვის არის უკვე რომ არსებული ბაღები ნამდვილად სხმოიარობაში იქნება შესული მეტწილად და აქედან გამომდინარე უკვე შესაძლებელი ეს არის 2020-2025 არის ყველაზე ისე ნაყოფიერი პერიოდი გამოდგეს ამ პროგრამით. ჩვენ ვიცით დღეს მდგომარეობით ფართობები, ვიცით გათვლები დაახლოებით რომელი წლისთვის რა რაოდენობის შემოსავალი უნდა მივიღოთ და როცა პროგრამის წარმატებულობას ვაფასებთ, დღეს მდგომარეობით მაინც არსებობს
ერთი კონკრეტული კრიტერიუმი, რომელთაც გარკვეულწილად შეგვიძლია, მე მგონი, მაინც შევქმნათ გარკვეული შთაბეჭდილება. ეს არის თავად ამ ბაღების გაშენების, თქვათ, სიცოცხლის უნარიანობა ამ პერიოდის განმავლობაში, რა მდგომარეობაში არიან, ან დაწყებული პროექტები დღეს რა ეტაპზე მივიდნენ. ამაზე რა სტატისტიკა გვაქვს და რა მონაცემები გვაქვს? აი, როგორც მოგახსენეთ, მეტი წელი კაკალზე მოდის გაშენებული ბაღებიდან და ეს კითხვა ჩვენს რა თქმა უნდა გვებადება და ვაკეთებთ ამის კონტროლს და ზუსტად 2017 წლის ბოლოს მიმდინარე წლის დასაწყისში, ანუ თქვა დავუკავშირდეთ ყველა ბენეფიციარს, გარდა იმისა, რომ ყველასთან მონიტორინგი ხორციელდება ყველა გაშენებულ ბაღებში, ყველა ბენეფიციარი, ასე ვთქვათ, ჩვენ მიერ არის, ასე ვთქვათ, ნანახი და რამდვილად შეასრულეს თუ არა მიზნობრიობა. გარდა ამისა, აქტიურად ხდება მათთან, ასე ვთქვათ, სატელეფონო კონტაქტი და ვინტერესდებით სწორედ იმით, თუ რა პროცენტული მაჩვენებელი, ხა ის კონკრეტულად კაკლებზე გაკეთდა იქიდან გამომდინარე, რომ დიდი წილი სწორედ აღნიშნულ კულტურაზე მოდის და დაახლოებით გაშენებული ბაღების, ну რაც ისედაც 10-15%, ისედაც არის, რომ რასაც მიიღებ იქიდან შესაძლებელია, რომ იყო რამდენიმე ბაღი, 4-5 ათეული ბაღი, რომელმაც ასე ვთქვათ, განიცა და რაღაცა ასე ვთქვათ, სრულათაც ვერ დავარქოთ, ну 50% რო გახმება, შეგვიძლია წარუმატებელი იყო 10 შემთხვევა, რაც შეგვიძლია ესე რომ გამოვყოთ. მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში, აი 20-25% იყო, რომელთანაც თვითონ აქვს მოლაპარაკება ბენეფიციარებს, უნდა აღვნიშნო, რომ ბენეფიციარები აქვს თვითონაც წერენ ხარჯს. შესაბამისად, მათი ინტერესებშიც არის, რომ მეორე მხარეს დანერგეს მოსთხოვონ ისეთი ხელშეკრულებები, სადაც დაფიქსირებული იქნება, რომ ის გავშლი პრობლემების შემთხვევაში ჩანაცვლება მოხდეს ნერგების, სარწყავი სისტემების 5 წლიან გარანტიებს აძლევენ და მათთანაც თანამშრომლობენ აქტიურად, რომ მოხდეს თუ რაიმე ხარვეზი იქნება მათ მიერ დამონტაჟებულ სისტემებში, ანუ ეს აქტიურად, ასე ვთქვათ, ბენეფიციარიც არის ერთ-ერთი მონაწილე მნიშვნელოვანი მხარე ამ შემთხვევაში, არ ხდება მხოლოდ სახელმწიფო დაფინანსება, ბენეფიციარიც იღებს გადაწყვეტილებას. კიდევ ერთი კითხვის დაგესვამ, სანამ ბატონო როზისთან გადავალთ, თქვენ კენკროვანი კულტურების წახალისება ახსენეთ მომავალი წლის გეგმაში. რის მიხედვით არჩევთ, რომელი მიმართულებით უნდა იყოს წახალისებული ესა თუ ის კულტურა? მომავალი წლის გეგმაში არა, ეს უკვე დავიწყეთ 20 სექტემბრიდან დაწყებული გვაქვს, მიმდინარე ხო, ну წელს მცირედ რო არის, თუმცა განაცხადების მიღება აქტიურად ხორციელდება და საშემოდგომოთაც არის შესაძლებლობა, რომ რა თქმა უნდა იყოს უკვე ბაღები გაშენებული, მაგრამ მანდ რაღაც მოთხოვნა გვაქვს, რომ მუნიციპალიტეტიდან 5 ჰექტარი მაინც უნდა მოგროვდეს და ასე ვთქვათ, ეხლა მთლიანად მუნიციპალიტეტებზე არის, ასე ვთქვათ, როგორი აქტიურებენ და რამდენად მოაგროვებენ აღნიშნულ მიწის ფართობებს. რაც შეეხება იმას, თუ რატო გადაწყდა მაინც და მაინც კენკროვანი კულტურები, ამას რამდენიმე ახსნა აქვს. პირველი ის, რომ ეს ქვეკომპონენტი კენკროვანი კულტურების დაფინანსების ქვეკომპონენტი გათვლილი არის მცირე მიწიან ფართებზე. ანუ თუ დანერგე მომავლის ფარგლებში 1 ჰექტარიდან 20 ჰექტარამდე ხდებოდა ბაღების გაშენება, ამ შემთხვევაში მაქსიმუმი გახავთ 9 ჰექტარი და იმ რეგიონებზე არის გათვლილი, სადაც ასე ვთქვათ, არის ფრაგმენტირებული მიწის ნაკვეთები, ანუ ვერ ხერხდება მიწები, 1 ჰექტარს იქ ფიზიკურად ვერ აერთიანებდნენ ბენეფიციარები, რომ ჩართულიყვნენ ბაღების კომპონენტში. ამის გამო უნდა შერჩეულიყო ისეთი კულტურა, რომელიც იქნებოდა ასეთ მცირე მიწიან ფართობებზეც შემოსავლიანი. კენკროვანი კულტურები საკმაოდ, ასე ვთქვათ, მაღალი ინტენსივობით გამოირჩევა. რაც გვაინტერესებს ხოლმე, აი ეს მსხმოიარობაში შედის მოკლე პერიოდში 5-6 წელი კაკალივით და სხვა კულტურებით არ სჭირდება. მესამე წლიდან უკვე შესაძლებელი არის მოსავლის მიღება, შესაბამისად შემოსავლის წყარო უჩნდება ბენეფიციარს და გარდა ამისა, საერთოდ მოთხოვნა არსებობს ბაზარზე კენკროვანების კუთხით. შესწავლილი იყო არაერთი ქვეყნის მაგალითი, სერბეთმაც მსგავსი ჩვენსავით პატარა მიწებზე დაიწყეს 2010 წელს კენკროვანი კულტურების ბაღების წარმოება და ძალიან კარგი შედეგია ჩვენს შესაბამისად და ამის გარდა კიდევ სხვა ბევრი ფაქტორი აქვს, ნიადაგვი კლიმატური პირობები ცეთი არის ქვეყანაში, მით უმეტეს იმ რეგიონებში, სადაც ეს კომპონენტი უნდა გავრცელდეს, რომ ყველანაირ წინაპირობა აქვს, რომ მანდ ნაწარმოები კენკროვანი კულტურები იყოს სასწავლო ხარისხიანი. შეება ჩვენთან ერთად შირინასგან მაინტერესებს და რევაზეზო აშაკიძისგან. თქვენ თუ სარგებლობთ დანერგე მომავლით და არა, ჩვენ არ სარგებლობთ. მაგრამ დღეს მე ძირითადად ქათამში აღარ ვილაპარაკებ. ხო, დღეს ის შემთხვევაა, როცა ბიუს არ შევეხები. შემოდგომა ისე მე ცოტა ისტორიას მოვყვები და იდეოლოგიურად რატომ დაიწყო სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ინიციირება ამ სფეროში. კენკროვნებს რაც შეეხება დაახლოებით 40 წლის წინათ იყო გაშენებული საქართველოში ბოლო ბაღები. ამის შემდეგ ბაღები არ გაშენებულა. მაშინ საბჭოთა საქართველო იყო და ინტენსიურად აშენებდნენ. მე ნელა ეროზია მოხდა და
დამოუკიდებლობის პერიოდში ასე დიდი ბაღები არ გაშენებულა. ზოგადი ეროზია იყო. ზოგადი. ხო და საქმე რა არის, კენკროვნები ძირითადად ახლა გეტყვით არის თქვათ ვაშლი, თქვათ მსხალი და სხვა ქლიავი ეს კენკროვნებს უძახი. რაც შეეხება კაკლების ბაღები დიდი ხანი არ გაშენებულა საქართველოში და ძირითადად ხალხი კაკალს აჩნევდა როგორც ჭრტილის ელემენტს, რომ ჭრტილი ეზოში შეექმნათ. საქართველოში ჩვენ მივედით იმ ეტაპზე ახლა, როდესაც თქვათ კენკრუნების ძირითადი ნაწილი ჩვენ კი არ ვაწარმოებთ, შემოდის უცხოეთიდან. მაგალითად ვაშლი, რომელიც ჩვენ ვიყავით ძირითადი წარმოებელი და იმპორტიორი, სადღეისოდ ყოველთვე 600-700 ტონა ვარსი შემოდის. იმპორტი ეს არის ძირითადი თურქეთი, ირანი და პოლონეთი. და შესაბამისად შეეხება კაკლის მეკონე 90% სულ იმპორტირებულია საქართველოში. ამით ეს არის ესეთი უხეში შეფასება თქვენი მხრიდან თვითონ ეს არის უხეში შეფასება ხო პროექტის და ალბათ ჩემი აზრით სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ეს გულანთებული ხალხი იყო და გადაწყვიტეს რომ დაეწყოთ ეს ხმი არ შევაფასებ ამას ეს დადებითი იყო თუ არ ყოფილი თუმცა კენკროვანზეც და კაკლის კულტურაზეც გავიგე საფუძველიდან მოყოლებული დრომდე ხო ეს იყო და რასაკვირველია თუ ეს ჩვენ აუგები და ვაწარმოები და გახვდები არ მეწარმოებული და მე იმპორტიორების კარგია რასაკვირველია ალბათ პერსპექტივაც ეგ უნდა იყოს რეალურად, ხო ბატონ რეზო, ჩანაცვლება რეალურად ამ ყველაფრის. პერსპექტივაც ეს უნდა იყოს გითხრათ, მაგრამ ეს სახელმწიფო კი არ უნდა გააკეთოს, უნდა გააკეთოს ხალხმა. ფერმერებმა და სახელმწიფო ჩემი აზრით უნდა შექმნას პირობები, რომ ეს მოხდეს. საწყის პირობებზე და გარემოზე. საწყის პირობებზე, რაც შეეხება გარემო და კლიმატი მარიამ აღნიშნა საუკეთესოა საქართველოში ეს რომ მოხდეს და იყოს. რაც შეეხება კომპანია ჩირინას ჩვენ დაახლოებით 1-5 წლის წინ გადავწყვიტეთ განახორციელოთ ვაშლის ბაღების და მსხლის ბაღების გაშენება და ნაწილობრივ კაკლისსაც გეტყვით. ხო და ჩვენ რასაკვირველია არ მიგვიმართა სოფლის მეურნეობის სამინისტროდან და ჩვენ აღმოჩნდით ძალიან დიდი პრობლემის წინაშე. რაში მდგომარეობს პრობლემა? რაში მდგომარეობს ეს პრობლემა? ჩვენ ეს კი ბაღები რო გავაშენეთ, ჩვენ ეს ჩამოვიტანეთ საუკეთესო ენერგიები, გადავხურეთ მთლიანად, ყველაფერი კარგი იყო, კლიმატური პირობები ყველაფერი კარგია. მაგრამ აქ იწყება ყველაზე დიდი პრობლემა. ახლა მე პრობლემებზე მოგიყვებით. საბჭოთა კავშირისაცაც იყო ბევრი უცხოური კომპანიები ქიმიურ ზემოქმედობაში მცენარეთა დაცვის საშუალებებს არეგისტრირებდნენ საბჭოთა კავშირში. და შესაბამისად მე ხალხი ყიდულობდა ამას და აწარმოებდა. ახლა სადღეისოდ ჩვენ რომ ბაღების გაშენება დავიწყეთ, ეს არის ინტენსიური ბაღები. ინტენსიურ ბაღებს გეტყვით რომ თავისი პრობლემა ჭირს, როს უნდა დაცვა, ეს ქიმიური საშუალებების შემოტანა, ელემენტარულად იქ მართვა საჭირო, რამდენი ყვავილი ექნება, როდის ექნება, როდის უნდა დაყაროს ეს ყვავილი და რაღაცა. მაგრამ სოფლის მეურნეობის სამინისტროში არის ერთი განყოფილება იქ, რომელიც დარჩა საბჭოთა კავშირში. გეტყვით რატომ? რატომ? იმიტომ რომ ეს საშუალებები რო ჩვენ შემოვიტანოთ, საჭირო არის ეს წამლები ყველა დაარეგისტროს უცხოურმა კომპანიებმა. უცხოურმა? ხო, რასაკვირველია. უცხოური მწარმოებელი არეგისტრირებს ჩვენთან და მე ჩვენ ვყიდულობთ ამას. გასაგებია, ანუ ვალიდაცია რომ მოიპოვოს, ვალიდაცია რომ მოიპოვოს. გასაგებია. საქმე რაში მდგომარეობა? საქართველოში, როგორც გითხარით, ფაქტიურად ეხლა იქნება ეს ინდუსტრია. და შესაბამისად არც ერთ დიდ კომპანიას ისე არიან ერთი-ორი კომპანია, მაგრამ ის რაც წამლებია საჭირო ბევრი სხვადასხვა კომპანიების მიერ წარმოებული წამლები. აი ეს ბაღები, რომლებსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო აფინანსებს, საჭირო არის ამათი მოვლა. ამათი მოვლა ეს ბევრი წამლებია საჭირო. მაგალითად, ჩვენ გეტყვით, ახლა ჩვენ ფინანსური პრობლემა არ გქონდათ, მაგრამ მსხლის ბაღები, როდესაც შეგვექნა პრობლემა,
ჩვენ მიმართეთ რომ შემოგვეტანა ეს წამალი. ეს წამალი რომელიც შემოგვეტანა არ იყო დარეგისტრირებული საქართველოში. ამიტომ მე გეტყვი ჩვენ დაახლოებით 10 ჰექტარის ბაღის ლიკვიდაცია მოგვიწია. იმიტომ ჩვენ ვერ შევძლებთ. მარტო თქვენ გქონდათ ეგ პრობლემა? თქვენ გქონდათ ხოლმე ეგ პრობლემა? არა, ეს პრობლემა მე გეტყვით ყველას ექნება, მე ჩვენზე არ არის საკითხი, მე გეტყვით. და მოგვიწია ლიკვიდაცია. ანუ ინვესტიცია იყო განხორციელებული, ყველაფერი განხორციელებული. პროცედურა რო დაწყებულიყო იმ შხამკიმიკატების და წამლების ვალიდაციის და რომ გადარჩენილიყო ეს მსხლის ჰექტრობა რაც გააშენეთ არ ესწრებოდა დროში არ ესწრებოდა და ამიტომ მიიღო ბიზნესმა ეს გადაწყვეტა იქ არის ერთი გამონაკლისი თუ ექსპერიმენტს ატარებ რაღაცა ატარებ დაბალ ჰექტარიანობაზე და რაღაცა შეგვიძლია შემოდელა თუ ატარებ აი ესეთი მასშტაბური და მოცულობითი არა და ხო ჩვენ რომ ნაგვიქნა არა და არა და გაის ფაქტიურად ჩვენ ეს გავანადგურეთ 10 ჰექტარი ბაღი. გამოსავალი რაშია მაგ ბატონ რეზო რომ ეს ასე ვთქვათ გამოსავალი არის ძალიან მარტივი. ეს არის თუ იქნება სურვილი ამის გადაწყვეტის. ეხლა ჩვენ თუ იცით ჩვენ წამლები რომელიც საქართველოში შემოდის არის პრინციპი აღიარების. ის რაც ევროკავშირშია, მე მგონი ამერიკის შეერთებულ შტატებში დაშვებულია, ისიც არის ჩვენთან დაშვებული. ამიტომ ნებისმიერ იმპორტიორს შეუძლია შემოიტანოს ეს წამალი. და მკურნალობისთვის იხმაროს. ასეთი პრინციპს თუ გადავალთ ქიმიაზე, სოფლის მეურნეობის დაცვა და მცენარეთა დაცვა და რაღაცა, ეს პრობლემა შეიძლება ახალი წლიდან შეიძლება გადაწყდეს და სხვა მებრძოლებს აქვთ ხო აი ზუსტად მაგის თქმა მინდოდა მით უმეტეს აი ვაშლთან დაკავშირებით აი როგორც აღნიშნეს დიდწიან როგორც ნახევრად ინტენსიური ასევე ინტენსიურიც არის აღნიშნული კულტურა და ჩვენ არაერთი ბაღი გვაქვს ანუ გაშუქებულიც ყოფილა თქვენ ეთერითაც მოხდა რა ამ ბაღების ზუსტად აი ვაშლებთან დაკავშირებით და უკვე მესამე წელიწადი არის რომ ბაღებიდან უკვე რაღაცა ნაყოფის ნიშნებიც რო იყო და მსგავსი პრობლემა ჩვენთან ანუ აი რომ ექნებათ პრობლემა აი ამ ქიმიკატებთან დაკავშირებით, ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, ჩვენთან რა ვიცი არავის არ დაუფიქსირებია მსგავსი მოსაზრება და ჩვეულებრივად კი იმიტომ რომ აი ვაშლებთან დაკავშირებით 10 ჰექტარზეც არის ბაღები გაშენებული 12 ჰექტარზეც არის იყენებენ ამ შხამ ქიმიკატებს ჩვეულებრივად და იმიტომ რომ აი ხო გეუბნებით მაყურებელსაც ქონია შესაძლებლობა რომ თავის თვალით ინახა იქ ასე ვთქვათ გავიგე მარიამ ბატონო აზრი რომ დაამთავროთ გაგვიწყდა ანუ მოხდეს მიმართება შხამკიმიკატებზეც იგივე ვალიდაციისა ავტომატურ რეჟიმში და ეს დააჩქარებს იმ პროცესს რომელიც გამორიცხავს შესაძლო ლიკვიდაციებს რაც თქვენ შემთხვევაში გასაგებია გეთახვევი და მე რაც შეეხება ბაშტებზე იქაც გეტყვით რომ იქაც არის დიდი პრობლემა თუ თქვენ იმას შეაფასებთ რომ ეს უნდა იყოს ეფექტური ბაღი წარმოება უნდა იყოს 50-60 ტონა ყველაფერი ეს მოქმედებს ბევრ ქიმიკატებს რომელიც ბევრი საქართველოს საერთოდ არ შემოდის. ანუ დღეს საქართველოში ქიმიკატები შემოდის, მაგრამ არ შემოდის ის იმ ასორტიმენტით, რაც ევროპაში მაგალითად ამერიკაში დაშვებულია, რაც პრობლემას გიქმნით? ეს სწორად მივხვდი? ეს ჩვენ ლაპარაკობთ, აი თქვა წამლებზე. რაღაცა წამალი მაშინაც შემოდიოდა და რაღაცა სვავდით და მკურნალობდით. მაგრამ როდესაც უკვე საჭირო არის სპეციფიკური წამლი, სპეციფიკური დავადები, სპეციფიკური იმის მიმართ ეს აღარ არის უკვე. და ეს დავადება, რომელსაც მე გეტყვით, რომ ეს დროის საკითხი არის, იმიტომ რომ ბაღები ხო 20-25 წლით ვას რა შეეხება 20-25 წლით. იგივე კაკლებზეც არის კაკლის ინტენსიური მთელი რიგი დავადებები არის. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ პირდაპირ ჩვენთან საქართველოში აი ესეთი სპეციალისტები არ არიან ბაღის მოვლის, წამლობის და რაღაცების, ეს დიდი რისკია საერთოდ ანუ გამოსავალი არის ევროკავშირის და ამერიკის ბაზარზე. გამოსავალი არის პრინციპის გადმოტანა. დასაქმებულთა იმ ქვეყნებში, სადაც პრეცედენტი ამისი არ ამაქვს. სხვა ისინი უნდა ვეკითხო. თქვენ წაღან ახსენეთ ის რამდენიმე ბაღი, რომელსაც პრობლემები შეექმნა. აი მიზეზები რა იყო? ეს მიზეზები თუ არ იყო და ამას გვიდასტურებთ, სხვა რა მიმართულებით არსებობს? ნერგების პრობლემა უმეტეს შემთხვევაში. უფრო მეტად ნერგების პრობლემა იყო, კი ეს კიბოს რო ეძახიან კაკალს ეს დაიმართა კიბო და ანუ მსგავსი შემთხვევა და მსგავს
რამდენიმე შემთხვევას ეს კი მოსოკონი დაბადება არის, რომელიც იმკურნება. ხო, მაგრამ ანუ ძალიან დიდი ნაწილი ვერ გადაარჩინეს. ანუ გვიანი იყო მათი მხრიდან ჩარევა, ან დროზე ვერ მიაკვლეს მიზეზ თურის გამო მოხდა და უფრო ეს იყო ძირითადად ეს მიზეზები მაგრამ როგორც დანერგე მომავალის ტოპ მენეჯერს შეიძლება და ეს არ არის პირდაპირ თქვენს ქვეშ ეგ თემა, მაგრამ რაზეც ბატონი რეზო საუბრობდა პირდაპირ ჩივილები ამ პრეცედენტი ამისი სხვა მეურნეობიდან არა, ნამდვილად რა იცი ჩვენამდე არ მოსულა. ქიმიკატებთან ანუ ხელმისაწვდომობის პრობლემა შექმნდეს ვინმე, მსგავსი ანუ არსად არანაირი მომართვიანობა ჩვენთან ფიქსირდება ხოლმე ყოდ რიგ საკითხებზე, მსგავსთან დაკავშირებით ეს თემა არ ყოფილა. ეს თემა საერთოდ არ ყოფილა კი ბატონო. ახლა ის რო აღნიშნეთ რომ ანუ არ ყავს მაგალითად ისეთი აგრონომები ესეთი დიდი გასაგები არის, მაგრამ ეს რა ხამქიმიკატების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით ახლა სიმართლე ვიხოთ პირდაპირ ახლა მე გეტყვით ხა ჩემ იმას პროგნოზია ხო საჭირო. პროგნოზი ის არის რომ ჩვენი ამ წლების შემდეგ ახლა რომელიც უკვე ძველი ბაღები თითქმის განადგურებული არის და ძალიან ცოტა მოსავალი არის. საქართველოში იმპორტი უფრო მეტად გაიზრდება და ჩვენი ბაღები იქნება არეფექტური და ფაქტურად მოსავლიანობა უფრო შემცირდება. თუ ვინმე სახსრათი აკეთებს ამ სტატიკას, ჩვენ ამას მალე მივიღებთ. და სიტყვაზე ვამბობ ის თემა რომ მოიხსნას არ თქვენ ბრძანეთ, რაც თქვენთვის დადგა პრობლემა, შეიძლება ეს დანერგე მომავლის ფარგლებში არ იყო ამის პრეცედენტი, მაინც ესეთ პროგნოზზე რჩებით? ხამქიმიკატების თემა მოგვარდა. მე გეტყვით, სახელმწიფო ფასილიტაციას უკეთებს. არა, მე კიდევ ერთი პრობლემა რომელიც დადგება ჩემი აზრით, რომელიც მე მაინც ვთვლი რომ თუ ბიუჯეტი დევს ფულს, ესეც უნდა გაითვალისწინოთ. რა გაითვალისწინოთ? თქვა 2 ჰექტარია საშუალოდ 100 ტონა მოსავალს მიიღებს. რა უნდა უქნას 100 ტონას? როგორ ფიქრობთ? ფერმერს საჯანდაბაში უნდა წაიღოს ეს ხილი. აი ეგ თუ ჯანდაბაზია საქმე ის ფერმერიც არის. არა, მე გეკუმ ჯანდაბა რატო არის, იმიტომ რომ ბოლომდე არ არის დათვლილი ყველა 엘ემენტი, როგორც სახელმწიფო ფული გახდეს ეფექტიანი. მე რატო გეუბნებით, იმიტომ რომ იპასუხებს შესაძლებელი. ანუ ეს სადაც წაიღოს ბენეფიციარებმა ეს მოსავალი ნუ ცოტა იქიდან მე იმიტომ აღვნიშნე ზუსტად თავი დასაწყისში რომ ბენეფიციარიც თავის და წილად წევს ხარჯს. ის არის სრულად ასე ვთქვათ ჩამოყან ბიზნეს გადაწყვეტილებას იღებს, თავის თავზეც იღებს რისკს, იქიდან გამომდინარე რომ თუ სახელმწიფო მაგალითად ერთ ბენეფიციარზე 100.000 მაქსიმალურ თანხას გასცემს, ბენეფიციარის წილად დამიჯერეთ რომ 70-80.000 იქვე მოსდევს ინვესტიციაში. შესაბამისად, როგორც ნებისმიერ ბიზნესს ჭირდება გაანალიზება, მათი მხრიდანაც ხდება მსგავსი. მისი თანაინვესტირება მაგ დროს რა თქმა უნდა, ab 70.000 ლარს რო სიტყვაზე ინვესტიციას შესაბამისად უნდა შეისწავლო, ბაზარიც უნდა შეისწავლო, სად უნდა მოახდინო რეალიზაცია. გარდა ამისა, სახელმწიფო რას აკეთებს? აკეთებს იმას, რომ იქნება შესაბამისი, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, შესანახი მაცივრები არის, საწყობები არის და გადამამუშავებელი ქარხნები ფინანსდება აქტიურად. აქედან გამომდინარე, ეს ნედლეული რომ მე მოხდეს შენახვა, სწორედ შენახვა, ჩაბარება, მსგავსი ხელშეწყობის არაერთი პროექტი გვაქვს და აქედან გამომდინარე, მარტო ეს არ არის რომ ბაღი გაშენდეს, მერეც ნებისმიერ ასე ვთქვათ ეტაპს მივყვებით და შესაბამისი ღონისძიებები წინასწარი კონსულტაციები ბატონ რეზო ეს დანერგე მომავალი არ არის ამ თემის პირდაპირ ბენეფიციარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამ თემაზე გქონდათ გულისხმობ ხამქიმიკატების თვალის გქონდა დაახლოებით 1 წლის წინათ ხედვა იქ თანამშრომლები რომელიც ცოტა ასაკოვანი არის აი გეგონება იმას საბჭოთა კავშირში ცხოვრობდნენ და ისე უყურებენ ამ საკითხს რომ რა ვქნათო ჩვენ ხალხს ხარ მოვწამლავთო წამოვთ მე და თქვენ ხალხს ჩვენ ჯაღარები ვართ და თანამშრომლები ხო და საქმე რა არის რომ თქვა როდესაც ირაინდა შემოდის ეს ვაშტი ქრაქიმ ხამქიმიკატებს ხმარობენ ან პოლონეთიდან იქ ის არაფერი არ არის სატელევიზიო ნაწილშიც გახდება ეს თემა ჩვენი განხილვის საგანი სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან მადლობა მობრძანებისთვის მადლობა აქცენტებისთვის მადლობა პასუხისთვის წარმატებებს გისურვებთ დანერგე მომავალს მადლობა კომპანია ჩირინას და მის დამფუძნებელს რევაზ ვაშაკიძეს მარიამ მეკოშკიშვილს იგი პროექტი დანერგე მომავალის ხელმძღვანელია